უკვე 16 საათია ცეცხლის ბორჯომის დღეში 1000 ჯარისკაცებზის დღეს დილით სტიქიური უბედურების ზონაში სახმელეთო ჯარების საეჟინრო ბრიგადა შეიყვანეს. ჯარისკაცები ახლა იმ ადგილას მუშაობენ, სადაც ხანძრის წინააღმდეგ ბრძოლაში ავიაციაც კი უძლური იყო. დღეს ჯარისკაცებთან ერთად ბორჯომის ტყის ურთულის გზებზე კურიერის გადამღებმა ჯგუფმა იმუშავა. ჯარის სტიქიური უბედურების ზონაში ხანძრიდან მეექვსე დღეს შეიყვანეს მასში, როდესაც უკვე 100 ჰექტარი ტყე დამწვარი იყო. როგორც ხედავთ, ხანძრის ჩაქრობაში ჩართულია ყველა. მე ხანძრე მაშველი, ჯარისკაცი, სხვადასხვა საზოგადოების თუ საწარმოს წარმომადგენელი. ცირეკერები არის ლოკალიზებული, თუმცა ალაგ-ალაგ. ცეცხლი ვაუ ჩნდება და მე ხანძრეებსაც თითქმის მიულ ადგილებზე უხდებათ მუშაობა. აი ესე გამოიყურება ახლა ეს ნაწილი სოფელ დაბის ზემოთ. გადამწვარია უნიკალური ტყე. რა ხდება ქვემოთ, რა ვითარება არის? ქვემოთ? ხო. ქვემოთ შევიდეთ, ქვემოთ გადამარიკი. აბა ჩვენი მაყურებელი ახლა ხედავს დაკვამლიანებას უკვე სახლში. ის ეს ნაწილი გადამწვარია და ამას აღარაფერი აღარ ეშველება. აი იმ ნაწილში, როგორც ჩვენ გვითხრეს ზემოთ, ხანძარს ებრძვიან როგორც მეხანძრე მაშველები, ასევე ჯარისკაცები. და ისინი ცდილობენ ახლა აი თითქმის მიუვალ ადგილას, რომ გააჩერონ სტიქია იმისთვის, რათა არ მოედოს ტყის საღნაწილს, რომელიც უკვე თითქმის მიდის დასახლებულ პუნქტთან და მთავარ გზასთან. ბერტენები შეუჩერებლივ მოძრაობენ და ცეცხლის ყველაზე აქტიურ კერებზე ასხამენ წყალს. მათი მუშაობა ახლა ყველაზე საჭიროა აი ამ ტყის გადასარჩენად, იმ ტყის, რაც ჯერ კიდევ გადაურჩა ხანძარს. ატვიცემო, რა ვითარება არის ახლა ქვემოთ? რა ვითარებაა და მოუგუდეთ ახლა ეს მეფერები მუშაობენ და ეს რა ქვია, მოიგუდა რა ეს თითქმის და ახლა სადაც ამოდის ყვამლი კიდევ მუშაობენ ის. ეს სასაფლაოებთან რაც ჩადის ის ნაწილია? ხო, აი აქეთ ამხარეს. ეს სასაფლაოა აქეთ ამხარეს. როგორც ხედავთ, მეხანძრე მაშველები ამ დრომდე ებრძვიან ცეცხლის კერის იმ ნაწილს, რომელიც არდაგანის სასაფლაოსკენ მიიწევს. როგორც ამბობენ მეხანძრეები, ძალიან მალე მოხდება ცეცხლის აი ამ კერის ლოკალიზება. თუმად რა თქმა უნდა, ქარი არ შეუშლის ხელს. საითაც უნდა გავრცელდეს, ეს უკვე დანამული არის და დამუშავებული. გასაგებია. აი ესეთი ვითარება არის ახლა ადგილზე. ჯარისკაცები და მეხანძრე მაშველები ერთობლივად მუშაობენ. ისინი ამბობენ, რომ ხანძარი არის ლოკალიზებული აი ამ ნაწილში, რომელიც არდაგანის სასაფლაოზე გადადიოდა, თუმცა მუშაობა კვლავ გრძელდება იმისთვის, რომ აი ამ ფენის ქვემოთ, ზემოდან რაც ჩანს ჩამქრალი, არის გახურებული ფენა, რომელიც კვლავ შეიძლება გამოიწვიოს ხანძარი. ახლა შესწორებას კი მომწეს, რომ ჯერობით ლოკალიზებულს ნუვიტყვითო, რადგან ბრძოლა სტიქიასთან კვლავ გრძელდება. აი აქაც სამხედროები ებრძვიან ცეცხლის კერებს. ესე ჩანს თითქოს რომ ჩამქრალია ცეცხლი, თუმცა ნაკვერჩხალი არის დარჩენილი. საკმარისია მცირე ქარი იმისთვის, რომ ახალი ცეცხლის კერა გაჩნდეს. სწორედ ამიტომ ამუშავებენ სამხედროები აი ამ ადგილებს. ესეთი ინდივიდუალური საშუალებებით ხდება ცეცხლის კერების დამუშავება. აქტიური ჯარისკაცები ყველაზე მიუვალ ადგილებზე მუშაობენ იმისთვის, რათა აი ეს შეუნარჩუნონ საქართველოს. ეს უკვე ის ადგილია, სადაც მეხანძრეებმა, ჯარისკაცებმა ცეცხლის შეჩერება შეძლეს. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ამ დროისთვის
ცეცხლი დასახლებულ პუნქტამდე არ ჩამოვიდა, არდაგანის სასაფლაოც დაწვას არის გადარჩენილი. ეხლა ბიჭები კვლავ აგრძელებენ მუშაობას, იმიტომ რომ ნაგვარჩხალი არის დარჩენილი და კიდევ რამდენიმე საათიანი მუშაობა არის დარჩენილი, რომ აი მოდი გაჩვენო აი ესეთი ცირე კერები რომ ჩააქროთ. ეს უკვე ის ადგილია, სადაც ხანძრის ლოკალიზება, როგორც მეხანძრეებმა, ასევე ჯარისკაცებმა შეძლეს და ახლა ისინი უკვე ისვენებენ იმ დრომდე, სანამ ახალ დავალებას მისცემენ და ახალ ლოკაციაზე გადაიყვანენ.